მოგესალმებით ძვირფასო ელმაყროლებო, ჩვენ ვიწყებთ კონსერვატორიას. არ არის მარტივი სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ არც ძალიან რთულად არის საქმე. ჩვენ უყურებთ, რომ რამოდენიმე პარტიული ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, არ არის ის თვისება, რომელიც დანაშაულს ინდულგენციას იძლევა. ეს ჩანაწერებიც ნახე და ზოგადად ცხადია, გეგმავს სახელმწიფო გადატრიალებას, ბუნტს და ათას უბედურებას. ოღონდ ამ ახალგაზრდებს, მათ უფროს ნაცებს და უფრო დიდ პატრონებს უცხოეთში, რატომღაც ჩვენ დებილები ვგონი ვართ ყველანი. ჩვენ აქ წარმოდგენილი საზოგადოება, საქართველოს უმრავლესობა, საქართველოს ხელისუფლება, აბსოლუტური დებილები ვგონი ვართ, იმიტომ რომ როგორც ისინი აორგანიზებენ, რა მეთოდებითაც ისინი მუშაობენ ჭალებში, სხვადასხვა გამოტანის უფლებას არ გვაძლევს. პოლიციამ დააკავა რამოდენიმე პირი, დაკავებები გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ და ეს არ მოსწონთ. არ მოსწონთ, იმიტომ რომ ისინი ხო ევროპის სახელით გადატრიალებას ამზადებენ და როგორ შეიძლება სახელმწიფომ ამაში ხელი შეუშალოს. გარდა ამისა, უკვე 1000-ჯერ დაგვიძახეს ტირანები, დესპოტები და ავტორიტარებს გასცნენ უკვე, ხო? და რამდენჯერ გაგვიცენდა უკვე ჩელაბინსკში, ხო? ეს 10 წელი უკვე ჩელაბინსკში ცენდება საქართველოს. მაგრამ რატომღაც ეს ქვეყანა მაინც იღებს ევროპულ სტატუსს, მაინც დავდივართ ევროპაში, მაინც არის ეს კავშირები, ეკონომიკა ვითარდება. მაინც ჩელაბინსკი, ასე ვთქვათ, კი არ ვერც ჩელაბინსკს დააფეს, მაგრამ რუსეთი თუ ვართ, რუსეთის კვალობაზე ევროპასთან და დასავლეთთან და ზოგადად ყველასთან კარგი მდგომარეობა გვაქვს. მე უბრალოდ მინდა აი ეს მიმომიხილოთ რა თემა, იცი რომ აქ კანონის ავკარგიანობაზე და რუსული თუ ამერიკული უკვე დიდი ხანია აღარ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ არის ანგაჟირებული ხალხი და ამ ხალხს მეც ვეღარ აუხსნი. ცოტა რთულია მათთვის ეს ახსნა. და აღარც არის საჭირო. აქ არის, მე მგონი, უკვე ჩვენს გამძლეობაზე და სპეცსამსახურების მოხერხებაზე, რომ მოთავეებმა, არა იმ ადამიანებმა, გზაბნეულებმა, შეშტომაში შეყვანებულ შესულებმა, არამედ აი ამ ადამიანთა ნების ბოროტად გამოყენებლებმა რამე მაიმუნობა არ ჩაიდო. აი უკვე მიდგა საქმე ამაზე. ამ შემთხვევაში ჩემი პირადად ჩემი, ჩვენი ტელევიზიის, რა თქმა უნდა, სრული მხარდაჭერა ხელისუფლებას და სრული მხარდაჭერა იმ ადამიანებს, რომლებიც ღედაღამი იცავენ სამოქალაქო სიმშვიდეს და უსაფრთხოებას. რაც თქვით ჩემს იდეაზე, რომ უკვე პიარის ესეთი პიარის დრო დამთავრდა, სადაც ნაუხსნად კანონი რუსულია თუ არა. ფაქტია რა, იმიტომ რომ თუ ადამიანს გაინტერესებს ამ კანონის შესახებ აზრები, გაიგებს. უკვე ამოიკითხავდი. ძალიან მარტივია რა, რო ახლა თუ ამ ყველაფრის შემდეგ შენ კიდევ აწუები რაღაც რუსულის თემას, რავი, ანსულელი ხარ, ან უბრალოდ ანგაჟირებული ხარ, ჩაოლებ ამბავი არა, რომ ხარ რაღაც ანგაჟირებული, რაღაცა მოგწონს რაღაც თემა და მოგწონს, რომ დავშოთ, რა ვიცი, ნაციონალური მოძრაობის ტიპები გიყენებენ, რა. მესმის რა, რომ შეიძლება მოგონდეს, კაცო, მე როგორც ლიბერალს მხარს უჭერ, რომ ნებისმიერი სიდებილის მხარდაჭერის უფლება აქვს. უბრალოდ თუ ეს, მაგრამ არ აქვს სიდებილით დაზიანებული. ხო, მაგასო, მანდ გადავდივარ. მანდ გადავდივარ. მაგრამ თუ სიდებილე უკვე გადადის კონსტიტუციის ჩარჩოებს, ნუ გეწყინებათ თუ თქვენ საერთოდ აღმოჩნდებით შესაბამის ადგილებში. ნუ გაგიკვირდებათ. ნუ გაგიკვირდებათ, ერთო. გეწყინებაზე არ არის. არა, ხო. შეიძლება გეწყინოს, მაგრამ უკვირთ, ანუ როგორ გაბედა სახელმწიფო და საკუთარი თავი დაიცვა. ჩავა, აი, ხა ელემენტარულია, ხა მე მესმის, აბსოლუტურად არავის არ უნდა ციხეში წასვლა. აბსოლუტურად გასაგები ნორმალური რეაქციაა. უბრალოდ ამისთვის არ უნდა გააკეთო ისეთი რამე, რომ შენ საფრთხეში ჩააყენებ შენ სახელმწიფოს. ანუ საქართველოს უკვე არაერთხელ გამოცცადა სამწუხაროდ, რას ნიშნავს, ოდესაც ხელისუფლებები იცვლება ძალადობრივი გზით. გამოცცადეთ ეს და არაფერი კარგი არ მოყოლია. საერთოდ არაფერი კარგი არ მოყოლია. არა, მართლა არა. ანუ მართლა, ანუ ერთს ვერ ნახავ, რა შეიძლება ამას კარგი მოყოლია და ეს არის ამ მართლა, ამიტომაც მე ჩვენს მეგობრებს, კოლეგებს ოცე გამძლეობა უნდა გაუძლოთ ამ რაღაცა ამ ბულინგს, ამ რომელიც პირადად შენს წინამდე ამაზე სახეს იღებს, უბრალოდ წყევლიან შენ, უბრალოდ აი წყევლიან რა, აი ამ კაცს მეგობრებო
რო გაგინებს კიდევ გასაგებებად, როცა წკევლისო, ცოცხალი რატო ხარო? ნუ აი ხა ეს უკვე რაღაც. აი შალო, ანუ მე მინდა იმედი გავუცხრო. ბაჩო წკევლია მე. შალო, ანუ მე მინდა გავუცხრო, ანუ იმედი მინდა გავუცხრო ყველას რა. საერთოდ არ მოქმედებს ჩემზე. ხო, ეგ ეგ ანუ მართლა გასაგებია ხო ჩვენ, ანუ იმ საქმეში რომ ისახა ჩვენ ახლა ვარ შეჭდებული. ვერ მოდი ახლა საერთაშორისო ასპექტზეც მინაშენ როგორც ისტორიკოს და გელაპარაკო. მეზობლად სომხეთში არის გამოსვლები. სომხეთმა ბევრი რამ დათმო. ну карабахის карта დათმო საქართველოსთან მეზობლად მდებარე ტერიტორიები 4 სოფელი ეს სომხების აზრით ზოგიერთი სომხის აზრით ეს პრობლემაა იმ ომში წაგებაც პრობლემაა ორჯერია ორჯერ წაგებაც და სწორედ ამ ნიადაგზე არის ეს გამოსვლები სხვა შორის ერთ-ერთი ლიდერი არის სასულიერო პირი კათოლიკოს მე მგონი ე გამაოცა ამან რა კომენტარი ნახე როგორც აქციის ლიდერისა. სხვაგან რა ხდება, ხო ფაშინიანი ამ დროს ჩავიდა ისევ რუსეთში. ცოტა გაუგებარია მისი მოძრაობები, სად უნდა დაბანაკება, მაგრამ ეგ არ ვიცი ხა რა მოხდება. კონტინუაც არის, კაი. მაგას თავი დავარნებოთ, ხო? ევროპა აი ხა რუსეთი იწყებს ცოტა ხანში თუ არ დაიწყო ბელორუსთან ერთად ტაქტიკური ბირთული იარაღის გამოცდას. ეს იმის პასუხად რომ F-16-ები გაიგზავნება და F-16-ს აქვს ბირთული იარაღის ტარების საშუალება და გაიგზავნა ასევე მაკრონისგან მაგალითად რომ ჯარს გავაგზავნითო. რაზეც მე ძალიან ცუდი პასუხი გასცა რუსეთმა და თუ დააკვირდით პრეზიდენტის პუტინის ინაუგურაციაზე ბევრი დასავლური ქვეყნის წარმომადგენელი არ იყო და მაკრონის წარმომადგენელი იყო. ეგ და იწლება ელვის ისრავით. ყველაფერი აი სიძინპინის, თუნდაც ჯერ რა საინტერესოდ მოხდა, ჯერ თავიდა ხო, საფრანგეთში და მე და როგორი მიღება იყო ნახე და რადიკალურად განსხვავებული მიღება ჰქონდა სერბეთში და სას თქვა რომ თქვენი დამოუკიდებლობისა და თქვენი სუვერენიტეტის იუბილეი. ნატოს დაბომბვის 25 წლის თავს. დიახ, რა თქმა უნდა. სადაც ჩინეთის სამი დიპლომატი დაიღუპა ზუსტად. ჩინეთის საელჩო. კი ბატონო, კი აი ყველაფერი ცნობა ელვის ისრავით. მოდი აი შენ როგორც ისტორიკოსა მოგვიხაზე. მოგვიხაზე ჩვენ კი არა. გითხარი? ბატონო. მოდი რაღაცა ანი და ბანი ზე დავიწყოთ. კი. გეოპოლიტიკის და უფრო ნათელი იქნება რა ხდება. ჯერაც თვითონ გეოპოლიტიკა მაკინდერმა ბრიტანელმა მე მგონი ის იყო სახელმწიფო მოღვაწე იყო აღარ მას რომელიღაცა მინისტრი იყო მინისტრის მოადგილე იყო მან შექმნა ეს ესე იგი დარგი და ჩამოაყალიბა ჰარტლენდის დარგი ჰარტლენდის ტერმინი ეხლა ზღვის და კონტინენტის ცივილიზაცია მოდი თქვა ძალიან მარტივი რაღაცა რა რომ თავარი აქ არის ის თავარი ლოგიკა არის იქ რომ ზღვის ცივილიზაციები ვერ მოახდენენ კონტროლს ხმელეთის ცივილიზაციებზე თუ ხმელეთის ცივილიზაციები მოახერხებენ ზღვაზე გასვლას. მარტივი ის არის, ამიტომ უნდა რკალე შეიქმნას. აქედან გამომდინარეობს ის იდეაც, რომ ეს ანაკონდასავით მოხრჩობა რუს ჯერ საბჭოთა კავშირისთან, მეორე უკვე ახლა უკვე რუს ცეცხლის კალში გახვევა. ხო. ახლა შესაბამისად აი ამ პრინციპიდან ავიღოთ. ახლა რას ნიშნავს თანამედროვე სხვადასხვა დროს სხვადასხვა რაღაცას ნიშნავდა ეს ანაკონდისეური პრინციპი. რას ნიშნავს ახლა ეს ანაკონდისეური პრინციპი? თუ კი მაგალითად ადრე ეს იყო ამერიკული ბაზების განლაგება, მის რიგლი ეხლა ეს უბრალოდ ცეცხლის დანთება. იქ ომი უკრაინაში, ომი კავკასიაში, სასურველი ომი ესე იგი შუა აზიაშიც თუ შეძლებენ თუ არ შეძლებენ. ნუ ყოველ შემთხვევაში დომინოს პრინციპი ეგრეა, ევროპიდან დაიწყო ომი, კავკასიაში უნდა გადავიდეს. აბძლებულიყო. და მე რე უნდა ანთებულიყო აზიაში და შესაბამისად რუსეთის ირგვლივ ეს ომის ის ჩვენ გვახსოვს ყაზახეთში მოვლენები როგორ არის იყო მაგის ცდელობას ყაზახეთში თუ მოკლედ მთავარი მომენტი არის ის რომ ჩვენ თუ შეხედავთ ამერიკული გეოპოლიტიკიდან ეგ სწორი არის სწორი არის იმიტომ რომ მათთვის ხო მათთვის მაგრამ ეხლა თუ ჩვენ შეხედავთ პატარა სახელმწიფო საქართველოს პოზიციიდან ამ დიდ სტრატეგიულ ამოცანას თავისუფლად შეეწირება საქართველო ევრო გახორციელდეს ამიტომ პატარა სახელმწიფოებს აქვს რამოდენიმე არჩევანი ეს პირველი არჩევანი არის ჩაერთონ აი ამ კონფლიქტებში და მეორე არჩევანი არის ის რომ შეეცადონ
რომ ესე იგი თავი აერიდო ბალანსირების პოლიტიკას. ეხა ფაქტი არის რომ უკვე ევროკავშირმა გამოყო მთელი რიგი ესე იგი გრანტები იმის შესახებ და დაფინანსება იმის შესახებ რომ თუკი აქ აქედან წავლენ NGO-შნიკები სხვადასხვა ესეთი ელიტები, აკაური ელიტები, მათ აქვს უკვე ის პირობები სადაც ისინი შვიდათ უცხოეთში ქართველი ეჯეობოსები ხო? ანუ უკვე გარანტიები მიცეს, არის მიცემული იმის, რომ თუკი აქ რაღაცა მოხდა თქვენ, კონკრეტულად თქვენ, აი ამ ელიტას, იქნება შვიდათ. თქვენ არ თქვა თქვენი შვილები, არ თქვენ, არ თქვენი ოჯახი წავა. ანუ ემიგრაციაში. ემიგრაციაში წავიღარ, ამე რომ მოხდეს, ამიტომ თქვენ ავღანეთის თვითმფრინავების თემა ხო? აი ავღანეთის თვითმფრინავების თემა რო ნახეს ამ ამიტომ თვითმფრინავში ჩაქსვავთ თემა. ჩაქსვავთ ხო? უკვე გამოყვეს და უკვე აჩვენეს ეგ. შესაბამისად, ესე იგი ამ ელიტის ამოცანა რა არის? ეს ელიტა კარგ ცხოვრებას ხედავს იქ. ეს ზარმარტივი პარტია. ეხლა როგორ უნდა განხორციელდეს ის რომ საქართველოს ჩაერთოს ამ მომში? მხოლოდ ერთი ის არსებობს, მოიყეს სახელმწიფოებრივი და ცენტრი ესე ვთქვათ, რომელიც იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც უბრალოდ აი მოდი იმ ლოგიკას გავყვეთ, რაც ლიბერალებს აუთ, ხო, თქვენ რომ ესედი არიან ანტიეროვნული ძალა და ასე შემდეგ. რომ ანტიეროვნული ძალაც რომ მიიყოს, მოდი ამ ლოგიკით ავიღოთ. თვით გადარჩევის XT ყოველთვის არსებობს, ხო? როგორი სისტემაც არ უნდა იყოს. შესაბამისად, თუკი შენ საზოგადოებას უკარგავთ თვით გადარჩენის XT-ს, ეგ ჩვენ დაგვიკარგავს ერთი პერიოდი იყო. შეიძლება 91-93 წლები. სააკაშვილი თუნდაც არ ღიურდა, ბაიძა. და ნუ ხო, იქ უკვე დიდი ხანი გამზადებდნენ ამის. და ეს თვითგადარჩენის ინსტინქტი რომ დაგვიკარგეს, რეები ჩავედინათ, დღემდე ვერ გამოვასწორეთ ეს დიდი ისე ტრაგედიები, ხო? ხო, თავი აქ არის შემდეგი რაღაცა, რომ კავკასიას რა ფუნქცია ენიჭება ამ ახალ გეოპოლიტიკურ სივრცეში. ბალტის ზღვაზე, როგორც ვიცით, დაახლოებით 120, ესე იგი მილიონი ის არის ბრუნვა არის, ტვირთბრუნვა არის. კავკასიას აქვს ამტანობა 110. ანუ ბალტის ზღვის და შევახსენოთ ბალტის ზღვის სახელმწიფოები, ესაა შვედეთი, ჩვენ ხომ მოგვწონს შვედური კეთილდღეობა. ეს არის დანია, ეს არის ბალტისპირეთის ქვეყნები, ეს არის გერმანია და ესაა რუსეთი. პოლონეთი. ხო, პოლონეთი. და ესაა პოლონეთი. შესაბამისად მათი ვაჭრობის დიდი ნაწილი მნიშვნელოვანია. ნუ გერმანია ცოტა სხვანაირადა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სკანდინავიური სახელმწიფოების დიდი ნაწილი მოდის აი ამ ბალტის ზღვაზე ვაჭრობს. და ჩვენთან თუ ეს პროექტი ამოშავდა, ეს ნიშნავს, რომ თითქმის ბალტის ზღვის პოტენციალი გაჩნდება კავკასიაში. კი ბატონო. ბალტის ზღვის პოტენციალი ნიშნავს, რომ აქ შენ გაქვს იმის რესურსი უკვე რაღაც რეალურ განვითარებაზე და რეალურ განვითარებას მე გულისხმობ მოდერნიზაცია, ტექნოლოგიები, უპირატესობა ასე. იმაზე იფიქრო. ანუ შენ თუ ეს ფუნდამენტი არა გაქვს. ეხლა რატო ვერ ვაშებ? განსურულის ნაკლებობა, სურვილი იქნებოდა. უბრალოდ არა გაქვს შენ ესე იგი ინდუსტრიას ვერ შექმნი, იმიტომ რომ არა გაქვს გასასვლელი ბაზრებზე. ვერ შექმნი სამეცნიერო იმებს, იმიტომ რომ ამ სამეცნიერო იმებს ჭირდება რაღაც დიდ სისტემაში ყოფნა, ხო? რატომ შექმნა ბალტისპირეთმა ეს ქვეყნება? რატომ შეინარჩუნა ეს საქართველო? იმიტომ რომ ევროპაზე გავიდნენ. ევროპაზე გავიდნენ. ჩვენც ეხლა ბუნებრივია რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ დიდ ჩვენ სამეზობლო რეგიონებს. და ამის შანსი ჩდება, მაგრამ ეს არაჭყობს, რა თქმა უნდა, იმ გეოპოლიტიკურად დაუძახოთ. რაც თავად ომის პარტიას, რომელიც არ არის ერთი ადამიანი და ერთი პარტია. არა, ეგ ვერ იქნება ერთი ადამიანი. ხო, ეს არის ინტერესთა ჯგუფი და არაწყობს ეს. და აი დასკვნით ნაწილში. ესე იგი, თავი ეგ რა ხდება, რომ ეს გზები და ეს ინფრასტრუქტურა თუკი შეიქმნა, ეს ნიშნავს იმას, რომ არავის რეგიონში არაწყობს ომი. კონფლიქტი. ეხლა ჩვენ წარმოვიდგინოთ ალტერნატიული ვერსია, სადაც ეს კლიანი პროექტები, რაც ნიშნავს ჩინეთიდან ევროპამდე გზები შექმნა და ეგ სამი მიმართულებით მიდის, ერთ-ერთი ჩვენ მიმართულებით უნდა წავიდეს. ეს რომ შეიქმნას, ეს ნიშნავს იმას, რომ რაც საუკუნეების განმავლობაში ჩინეთ ამერიკის კონტინენტი იყო, ხო, რამდენი ომი იყო, ხო, ეს ერთი იყო ტეხასის გამო და რაღაცა პატარა ომები ინდიელებთან. ანუ ესა შვიდობიანი კონტინენტი. ესეთი შვიდობიანი კონტინენტი რო გაჩნდეს ევრაზია. თუ წარმოგიდგენიათ ეს რამხელა პოტენციალია და როგორი ჯაბნის ჩილოთ ამერიკის კლიანტ კონტინენტის პოტენციალს. იმიტომ რომ მრავალვექტორულია, რა თქმა უნდა. ეს არის ის რესურსები. ეს არის ის რესურსი, ეს არის ის სამყაროს, სადაც
ევროპიდან ლისაბონიდან, რა ვიცი, ვლადივოსტოკამდე იძახიან, მაგრამ იქნება ერთი სავაჭრო. ისეთი მართალია, მართალია, ეს არ უნდა გასაგებია ვისაც ამერიკის შეერთებული შტატებში. ორი პროექტის დაპირისპირება მიდის. კი. და ჩვენ უბრალოდ მათემატიკურად დავთვალოთ, სად უფრო მეტი შემოსავალი გვექნება. სხვა გზა არა გვაქვს, იქ არა ვარ ჩვენ იმ კონტინენტზე, ამ კონტინენტზე ვარ. აი ხო ძალიან კარგად თქვა ჩვენო მეგობარმა, მაგრამ ვინ ახორცელებს შემსრულებლებზე მინდა ვილაპარაკო თქვენ ორმა? ხო. ზაზა შემდეგ იტყვის ალბათ და შენ ვინ არის გამხორცელებელი აი ამ გეგმებს? ვინ არყევს და როგორ არყევენ? აი აქ ჩვენ ჩვენ დაუბრუნდეთ ჩვენს ასე ვთქვათ, ესენი არიან ძალიან კარგად ვიცით ის ძველი guardia, რომელსაც აქვს რევანშის განცდა. ისინი ხვდებიან, რომ რაღაცა ახალი გეოპოლიტიკური ეპოქა იბადებიან, შეიძლება თითქმის შეიძლება ისტერია სწორედ ამით არის გამოწვეული. შეიძლება მაგაზე ვთქვათ, რომ ისინი უსამშობლოები არიან. და ფულით, რა თქმა უნდა, კი. ისინი უსამშობლოები არიან, ესენი არიან, თუმცა არც ისე სულელები არიან, რომ რაღაც პოლიტიკური ცხოველის ინსტინქტი არ ქონდეთ. ისინი გრძნობენ, რომ ის ეპოქა მიდის, ჯერ არ წასულა, მიდის, რომელმაც ისინი გამოიყვანა აი პოლიტიკის სცენაზე. შვა. შვა და დაბადა და გამოიყვანა სცენაზე და სწორედ აქედან არის გამოწეული ის გავეშება, ის ასე ვთქვათ, ყველაფერზე წასვლა, უკიდურესი რადიკალიზმი, ის რომ მაგალითად უნდა ბავშვები და აი ბავშვებმა მიცხერპლად გავწეო, ოღონ მე არ დავაჭერნიებ თავს პოლიციას, ჩვენ ნახეთ ხო ეს ფარული ჩანაწერები. აი ესეთი ტიპის მარგინალური ადამიანები გამოდიან სცენაზე და ეს ეხლა ჩვენის ხრი გვაქვს შესაძლებლობა, რომ ეს გეოპოლიტიკური შანსები, რაზეც ნუკრი მისაუბრა, ეს ყველაფერი გამოვიყენოთ საჩვენოდ, იმიტომ რომ აქ არავის არ ჭირდება იმ გეოპოლიტიკურ სიმშვიდის დერეფანს, მათ შორის იმასაც ჩინეთიდან ტვირთები უნდა წავიდეს ევროპაში, არავის არ ჭირდება აქ არეულობა და მოდი ერთი დავამატოთ შეჯამების სახით. როცა საუბრობენ აი იგივე ზოგიერთმა გააკრიტიკა მაგალითად ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა, რომ აი ევროპის შესახებ რაღაც კრიტიკული პასაჟები იყო და მაშინ ევროკავშირში რატო და მოდი კითხვა დავსვათ კაცო. ეს ჩინეთიდან რომ გამომავალი ტვირთები შავი ზღვის ფსკერზე კი არ უნდა ჩაეშვას. ეს არის ჩვენი ფუნქცია არის ამ ორის დაკავშირება და სწორედ ამიტომ ჩვენი ფასი რომ გაიზარდა ახლა გეოპოლიტიკური წონა რომ გაიზარდა, სწორედ ამას ვცდილობთ რომ ეს როგორც რგოლმა ჩვენ დავფიქრდეთ სუვერენიტეტი გავიზარდოთ და აბა ევროპას რატო ლანძღავთ? აბა არა, ევროპას კი არ ლანძღავთ, რომ ეუნებთ, რომ ევროპა გვინდა შენთან, მაგრამ როგორც რაღაცა წონიანმა ადამიანებს დაგველაპარაკე როგორც სუვერენულ სახელმწიფოს და აქედან წამოსული ტვირთების შესახებ საქართველოს რაღაცა სარგებელი უფრო მეტი დარჩება იმ შემთხვევაში თუ ყავს სუვერენისტული ხელისუფლება, ვიდრე როცა ყავს მეხუთე კოლონია და გოშიები ხელისუფლება. კი ბატონო. აი ეს არის. ლაზა, მოდი ვისაუბროთ ისე ეს კითხვა, ვინ არიან განხორციელებები? რა არის? ეს ყველაფერი ნათელია ძალიან კარგად და სწორად თქვით. ამას ვამბობ წლებია და როგორც იქნა ბევრი დარწმუნდა ამაში, რასაც ჩვენ ამბობთ, მაგალითებმა დარწმუნა ჩვენმა მჭერმეტყველებმა კი არა, მაგრამ ამ ინტერესების, აი ამ ეგრეთ წოდებული დასავლელი მეგობრების ინტერესების განხორციელებები მაინც ქართველები არიან. აი შენ როგორ ფიქრობ, ვინ არიან? რას გიჩვენებს? რაც ხო? მაინც რომ სულ ცოტა პატარა კითხვაზეც კი პასუხი გაუცემელი არ დაგვჭეს, უნდა ვთქვათ, რომ ეს ადამიანები არარაობები იქნებიან, იყვნენ და იქნებიან, თუ მათ ხარდამჭერები არ ყავთ, ვთქვათ, დასავლეთში, ასე მოიხსენიოთ, მოკლედ დასავლეთის და აღმოსავლეთს თავი დავანებოთ, მათ ხარდამჭერები არიან ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ და მათი სურვილია, ვთქვათ, მოხდეს ის, რაც უნდა მოხდეს და რაზეც უნდა ვისაუბროთ. ეხა ის რომ ვთქვათ, რომ აი თუ ასეთი გეოპოლიტიკურ სიტუაციაში ხვალდაზეგ საქართველოსი ყველა სჭირდება მშვიდობა, მაშინ რატომ არიან ხარდამჭერები, ვინც ურევენ სიტუაციას, ხო? ძალიან მარტივად გავცეთ პასუხი და მე ჩვენებზე გადმოვიდეთ. ანუ სანამ ეს გზა გაიხსნება და ამოქმედდება, სრულად დაიტვირთება, მანამდე არის ძალიან დიდი სურვილი, რომ დიდმა ქვეყნებმა ჩაიგდონ კონტროლი ხელში. ანუ საქართველოს უნდა იყოს იმდაგვარი ხელისუფლება, რომლებსაც მართავენ თვითონ როგორც სურთ და ამ გზის გაკონტროლების საშუალება ექნებათ. ანუ როცა უნდათ ესე რა ვთქვათ რა, როცა უნდათ გადაკეტავენ, როცა უნდათ გახსნიან და ანუ ჩინეთთან მიმართებაში იქნება და სხვა ქვეყნებთან მიმართებაში, ვინც ამ აბრეშუმის გზით უნდა ისარგებლოს, პრობლემებს შეუქმნიან. ანუ აქ ჭირდებათ მორჩილი ხელისუფლება. ეს არის
უძვირი ფასესი ტერიტორიული ერთეული, ყველა იცის ალბათ და უნდა იცოდეს, ტერიტორიული ერთეული სხვა შემთხვევაში ჩვენ ზუსტად იმას ვამბობთ, რომ ჩვენ არ გვინდა ისეთ ხელისუფლებებთან ურთიერთობა, რომლებსაც ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ტერიტორიულ ერთეულად მივაჩნიოთ და არა საზოგადოებად და ქართველებად განსაკუთრებით. ეს არის და ეს. ანუ მანამდე ცდილობენ თავიანთი ინტერესები გაატარონ და მე მართონ ისე როგორც უნდათ ეს ძვირფასზე ძვირფასი გზა და რა თქმა უნდა შემოსავლის წყარო და მე დანარჩენს აღარ გავორცხებ, ეხა გადმოვიდეთ ამ ჩვენს ბედოვლათებზე. ბედოვლათები რბილად არის რა. ხო, ნუ სხვა გამოსავალს არ გიტოვებს ტელეეთერი. მეგობრებო, ძალიან კარგად ვლაპარაკობთ, მაგრამ ჯერ რეკლამაც ნახოთ რა და მე გავაგზავნოთ.